ხელოვნური ინტელექტის გავლენა შრომის ბაზარზე, სოციალურ დავოსში, მიმდინარე მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე ეს ერთ-ერთი განსახილველი თემა იყო, თავართაგანი, ზოგადად თუ არ ჩავთვლით რომ AI იყო ერთ-ერთი მთავარი თემა, რაზეც დავოსში დღემდე ბიზნესის და პოლიტიკური წრეების ლიდერები მსჯელობენ. Მსოფლიოს მსხვილი კომპანიის წარმომადგენლების ნაწილი აცხადებს, რომ ხელოვნური ინტელექტი დედამიწაზე უფრო დიდ ტრანსფორმაციას მოახდენს, ვიდრე მაგალითად მობილური ტელეფონი. Ამასთან სავალუტო ფონდის შეფასებით ხელოვნური ინტელექტი საზოგადოების უთანასწორობის პრობლემას კიდევ უფრო მეტად გაამწვავებს, თუ მისი სწორი მიმართებით აღქმა არ მოხდა. Სამუშაოების 40%-ში კი ადამიანებს შესაძლოა ხელოვნური ინტელექტი ჩაანაცვლოს, ესეც სავალუტო ფონდის პროგნოზ მიგნებათაგანია, მოდი ესე ვიტყვი, მაგრამ რა გავლენა ექნება ჯამში ხელოვნურ ინტელექტს გლობალურ და ქართულ შრომის ბაზარზე? მე მაინც მინდა წინასწარ ვნახოთ ჩვენი სიუჟეტი და მე უკვე ეს თემასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. Თქვენი სამუშაო შეიძლება მთლიანად დაკარგოთ, რაც რა თქმა უნდა არ არის კარგი. ან ხელოვნური ინტელექტი დაგეხმარებათ თქვენი საქმის უფრო ეფექტიანად შესრულებაში, რაც გაზრდის თქვენს შემოსავალს. Ხელოვნური ინტელექტი დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ერთ-ერთი თემაა. IMF-ის შეფასებით ხელოვნური ინტელექტი საზოგადოების უთანასწორობის პრობლემას კიდევ უფრო მეტად გაამწვავებს, სამუშაოების 40%-ში კი ადამიანებს ხელოვნური ინტელექტი ჩაანაცვლებს. მსხვილი კომპანიების წარმომადგენლების ნაწილი აცხადებს, რომ ხელოვნური ინტელექტი დედამიწაზე უფრო დიდ ტრანსფორმაციას მოახდენს, ვიდრე მობილური ტელეფონი. Ხელოვნური ინტელექტი იქნება ყველგან და ამას უნდა შევეგუოთ. ამ ტექნოლოგიას უნდა მოვერგოთ და მისი გამოყენება ვისწავლოთ. Ხელოვნური ინტელექტის არ უნდა გვეშინოდეს მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა რამდენიმე წლის განმავლობაში ამ ტექნოლოგიის გამოყენებამ სამუშაო ადგილები შეამციროს. საბოლოო ჯამში ხელოვნური ინტელექტი კაცობრიობისთვის კარგი იქნება. ის უფრო დიდ ტრანსფორმაციას მოახდენს, ვიდრე მობილური ტელეფონი. Ხელოვნური ინტელექტი გვერდს ვერც საქართველოს აუვლის. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და PR სპეციალისტი აცხადებს, რომ ბაზარზე ხელოვნური ინტელექტის დამკვიდრება ბიზნესისთვის შესაძლებლობა იქნება, რათა კონკრეტული მიმართულებები თანხები დაიზოგოს. თორნიკე გურული ამბობს, რომ საქართველოში კომპანიების ნაწილმა AI-ის დანერგვა უკვე დაიწყო და ეს პროცესი გაგრძელდება. ის იზიარებს მორის ლივაის განცხადებას და არ გამორიცხავს, რომ კონკრეტული მიმართულებებით დასაქმებულმა ადამიანებმა სამსახურები დაკარგონ. არსებობს რაღაცა მიმართულებები, რომელშიც ან მარტივია ხელოვნური ინტელექტის ჩართვა, მაგალითად რომ ავიღოთ ეს სახაშეკულებო თემები, იურიდიული მხარე, როდესაც შეგინდა ხელშეკრულების მომზადება და მაშინ მხოლოდ მინიმალური ცვლილებების შეტანა, ისე როგორც რაღაცა ტიპის ბუღალტერიის მიმართულებით აღრიცხვის კომპონენტი ხელოვნური ინტელექტის დახმარებით შესაძლებელია ჩანაცვლებული იქნას ხელოვნური ინტელექტის დახმარებით კოლ-ცენტრის ნახევარზე მეტი თანამშრომლები, ისევე როგორც მარკეტინგის რაღაც ნაწილი თანამშრომლები. უკვე გვხვდება ჩვენ ფაქტები, როდესაც ცალკეულმა კომპანიებმა კოლ-ცენტრის თანამშრომლები ჩაანაცვლეს ხელოვნური ინტელექტის დახმარებით. საქართველოში ხელოვნური ინტელექტი რამდენიმე კომპანიაშია დანერგილი, მათ შორის ლემონში, სადაც აცხადებენ, რომ მისი დანერგვის შემდეგ მათი სამუშაო დროის ხანგრძლივობა მნიშვნელოვნად შემცირდა. ლემონს გრუპის დამფუძნებლის მის 20 წუთის საქმე ახლა 3 წუთში კეთდება. AI-ის დანერგვის შემდეგ კომპანიის თანამშრომლების სამსახურიდან გათავისუფლება არ დასჭირვებია. ირინე მელიმონაძე ამბობს, რომ ხელოვნური ინტელექტი ადამიანებს ვერ ჩაანაცვლებს. ადამიანურ ინტელექტს, ადამიანურ გზნობელობას და ემოციებს ხელოვნური ინტელექტი ვერ ჩაანაცვლებს, უბრალოდ ჩვენს შრომას და დააფასებს გაცილებით უფრო მაღალკვალიფიციურ კადრებს და გუნდისწევრებს ბაზარზე, დაალაგებს თვითონ ეპოქა. ანუ განუკითხაობა ხდებოდა შრომით ბაზარზე, ანუ თქვათ გამოცდილი პროფესიონალიც და დამწყებიც თითქმის ერთ დონეზე იდგა, იმიტომ რომ ბაზარი მოთხოვნა გაიზარდა, საჭირო გახდა ბევრ კომპანიაში სხვადასხვა დონის თანამშრომლების და დეფიციტი შეიქმნა და ეხლა უკვე რაც მოხდება ამ ინსტრუმენტზე გადაწყობა, ხო? დაფასდება ზუსტად ის ინტელექტი, რასაც ქვია ადამიანური ინტელექტი. სწორად თუ გინდათ რომ ხელოვნური ინტელექტი გამოიყენოთ, ძალიან მაღალი დონის ინტელექტი, ადამიანური ინტელექტი უნდა გქონდეს. Ekspertები და კერძო სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ AI-ის დანერგვის პროცესში საქართველოს ტემპს გაყვება, თუმცა უფრო ნელინაბიჯებით, რადგან ქართულ ენაზე ხელოვნური ინტელექტის ამეთყოლება მედფინანსებთანაა დაკავშირებული. Ხელოვნური ინტელექტის ბიზნეს ასოციაციაში აცხადებენ, რომ კომპანიებს მოუწევთ მეტად გაერკვიონ ტექნოლოგიებში და საქმებულებმა კი ტექნოლოგიებთან მუშაობა უნდა ისწავლონ. რაც შეეხება მთავრობას ასოციაციის დამფუძნებლის თქმით, ხელისუფლება მეტ ონლაინ აკადემიას უნდა დაუჭიროს მხარი და ისეთი რეგულაციები არ უნდა მოიგოს, რაც ხელოვნური ინტელექტის განვითარებას შეაფერხებს. Კომპანიებს მოუწევთ, რომ უფრო მეტად გაერკვნენ ტექნოლოგიებში და მოიფიქრონ, როგორ შეიძლება, რომ თავიანთი უკვე არსებული განვითარების სტრატეგიებში ტექნოლოგიები ჩაინდექს. სახელმწიფოს მხრიდან არის საჭირო, რომ შექმნას საჭირო მეტი მოქნილი რესკილინგის საშუალება. მაგალითად, შეიძლება მეტ ონლაინ აკადემიას დაუჭიროს მხარი, რაც შეიძლება მარტივი გახადოს უნივერსიტეტებში ახალი პროგრამების დამატება, რომლებიც უფრო კარგად მოერგება შრომის ბაზარს. და მეორე რა სახელმწიფო უნდა გააკეთოს არ მიიღოს რეგულაციები, რომელიც ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით განვითარებას, საქართველოს ეკოსისტემის განვითარებას ამენაირად შეაფერხებს. რაც შეეხება ადამიანებს, ადამიანების შემთხვევაშიც მთავარი უნარი არის ორი. Პირველი, დროზე მიხვდნენ, რომ ცვლილება საჭირო და დაიწყო დამცველების მუშაობა და მეორე, ისწავლონ ტექნოლოგიებთან მუშაობა. Რამდენად გამართლდება პროგნოზები, ამის თქმა ჯერ ნაადრევია, თუმცა ფაქტია, რომ ხელოვნური ინტელექტის რევოლუცია იწყება და მისი შეჩერება შეუძლებელი იქნება. Ზალგაჩიჩილაძე, ქალბატონებო და ბატონებო, AI Lab-ის თანადამფუძნებელი. თუ ვინმეს დაგავიწყდათ, მე მგონი არა. Pulsar AI-ის თანადამფუძნებელი არის ჩვენთან ერთად საქმიანი დილის სტუმარი. დილომშვიდობისა. Დილომშვიდობის მოგესალმებით. მადლობა მოგზაურობისთვის. დიდი მადლობა რომ დამიძახეთ ემპათიზე. Ხელოვნური ინტელექტი მთავარი თემაა, ის მთავარი თემა იქნება შემდეგი წლების განმავლობაში და მე მიხარია რომ 2024 სამთემით ხსნით. კი, მე ძალიან მიხარია. წინა წელს ძალიან კარგი პროგრესი გქონდა. Იმის წინა წელს გამოვიდა ChatGPT და ეგეთი გენერაციული AI მოდელები, რომელმაც რევოლუცია მოახდინეს, ყველამ ვიცით. და საინტერესოა ვისაუბროთ იმაზე, თუ ეს რას ნიშნავს საქართველოსთვის, პატარა ქვეყნებისთვის, რამდენად ჩვენამდე, რამდენად სწრაფად მოვა ეს სიკეთე ჩვენამდე. Რო დავატრანსფორმიროთ თქვენი პასუხი კითხვად. პატარა ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს მაგალითზე, არის თუ არა რეალობა ის გამოწვევები, რომელიც AI-ს თან ახლავს, განსაკუთრებით პატარა ქვეყნებისთვის, სადაც ნარატივი, გზავნილები ჭარბობს და უფრო ამძაფრებს მოლოდინებს იმ განვითარების გარდაუვალ ტალღასთან დაკავშირებით, რომელიც ყველასთან მივა. და რამდენად არის ეს განვითარება გინდა თუ არა უარყოფით კონოტაციაში წარმოსადგენი, რომელსაც მინდა გითხრა მსოფლიოს სხვადასხვა ლიდერებიც კი ახერხებენ. კი, საინტერესოა. ამ საკითხზე კარგად გახანია, რაც ესეთი ჩამომიყალიბდა ესეთი ნარატივი. Also, ესე ვამბობ, რომ რამდენიმე მიზეზი არის, რატომაც ძალიან სწრაფად უნდა უწყოთ ფეხი მსოფლიო ინოვაციებს ამ საკითხში. Პირველი არის უბრალოდ ეკონომიკური მიზეზები, რატომაც გვჭირდება ძალიან სწრაფად, რომ ჩვენი AI გქონდეს. გულისხმობს სუფთა განვითარებას და ჩვენს დას. განვითარება იმის, რომ პერსონალური თუ ორგანიზაციული ეს წარმადობა, პროდუქტიულობა გაიზარდოს AI-ის დახმარებით. იმიტომ რომ ერთადერთი, რაც ვიცით ახლა ზუსტად, რაშიც არის კარგი AI, ეს არის ის, რომ ჩვენს უნარების აუგმენტაციას აკეთებს. რასაც ვაკეთებდით რაღაცა X დროში, ახლა შეგვიძლია გავაკეთოთ 10X დროში. იმიტომ რომ ბევრი რაღაცა, რაც მით უმეტეს ციფრულ სამყაროში ხდება და ჩვენ უფრო და უფრო მეტად ციფრულ ეკონომიკებად გარდავიქმნებით. ეს გულისხმობს იმას, რომ ციფრულ სამყაროში, რაც ეკონომიკური ის ნაწილი, რაც დგას განათლებაზე, რაც დგას ცოდნაზე, ცოდნის ეკონომიკა, ამ ყველაფერში გეხმარება AI 10ჯერ უფრო სწრაფად გააკეთოს საქმე, 10ჯერ უფრო სწრაფად დაწერო ტექსტი, რომელიც უფრო უკეთესია, ვიდრე შენ დახარჯავდი დროს. და რეალურად გყავს ექსპერტი ბევრ დარგში, რომელიც გეხმარება ყველაფერში, რომ სწრაფად გააკეთოს. ზალ, შეიძლება თუ არა ჩვენი საუბრის ეს ნაწილი დავატრანსფორმიროთ, რომ სწორი მიმართების აღქმის და ცოდნის შემთხვევაში ეს არის ეფექტურობის, საზოგადოების ეფექტურობის ზრდის უალტერნატივო და თან უებარი გზა. ერთადერთი გზა არის ხა და ჩვენ მithumetes განვითარებადი პატარა ეკონომიკებისთვის ერთადერთი ხსნა მგონია, რითიც შეიძლება რომ აი გავაკეთოთ რაღაცა ესეთი ფსონი ამ ტექნოლოგიაზე ბოლომდე მივაწვეთ, რომ ჩავავლოთ აი ამ განვითარების ახალ რევოლუციურ ტალღას და რამენაირად ვიყოთ ამის კენწეროში. Ვიდრე ჩამოვრჩეთ და მე ვიწუწუნოთ რომ აი რაღაცეები ინგლისურად მუშაობს, დასავლურ ქვეყნებში მუშაობს და ჩვენთან არ მუშაობს. ეს არის მითი ყველაფერი. ყველაფერი შეგვიძლია ძალიან სწრაფად გავაკეთოთ. Უბრალოდ საჭირო არის სწორი ხალხი, როგორც ყველაფერში. Სწორი ხალხი, სწორი გუნდი იმისთვის რომ ამაში დახარჯონ დრო, საკმარისი დრო გქონდეთ და რესურსები იმისთვის რომ შედეგები მოიტანონ. Დღეს სად არის საქართველოს ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით ინფრასტრუქტურული ინტელექტუალური მომზადების თვალსაზრისით. Ცოტა ვრცელი შეიძლება გამომივიდეს, მაგრამ გავიცნოთ ის, რომ საიდან დავიწყეთ პულსარმა მოღვაწეობა მედალდაჩიმ დავაფუძნეთ 2017-ში კომპანია, როდესაც გვინდოდა რომ ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული გადაწყვეტილებები მიგვეცა კომპანიებისთვის და ნოლიდან გავაკეთეთ ყველაფერი ქართულ ენაზე. ქართულ ენაზე ავალაპარაკეთ AI, მაშინდელ ტექნოლოგიის იმ ტალღაზე, რაც იყო მაშინ. Ეხლა ახალი ტალღა არის, რა თქმა უნდა, ჩვენ იმის მერე რაც საქართველოს შეღწევები ვაკეთეთ, ამერიკაში წავადით და ეს კომპანია გავყიდეთ ამერიკაში და ეხლა ის კომპანია გასამაგებულია, რომელიც მთლიანად გადაკეთდა როგორც AI კომპანია და თბილისი არის დრაივერი ამ ცვლილების ჩვენ თბილისის ოფისი. მაგრამ ეხლა, როდესაც საქართველოში გვინდა AI-ებით რაღაცების ახლიდან გაკეთება, ნოლიდან გვიწევს ისევ დაწყება. Რატომ? იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა აი ამ სფეროში, ამ სექტორში არ არსებობს რეალურად. და ეხლა ყოველ ჯერზე ნოლიდან გვიწევს რაღაცების კეთება. იქნებ თქვენ შევქმნით ეს ინფრასტრუქტურა? ჩვენ შევქმნით კი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ინფრასტრუქტურული, აი მაგალითად წინა წელს ჩვენ გავაკეთეთ ესეთი AI, რომელიც მსგავსი არის ChatGPT-ის და უბრალოდ მოცულობაში პატარა არის. ჩვენ შევქმნით ამისი პროტოტიპი, რომ როგორ შეიძლება ეს განვითარდეს. ჩვენ რო დაგვენახა სწორად, როგორ შეიძლება ამის განვითარება და სხვებისთვის გვეჩვენებინა. ჩვენ შევქმნით ესეთი AI, რომელსაც შეუძლია ქართულ ენაზე გამართული ქართული ზღაპრების დაგენერება. ეს AI ლაბი აკეთებს, ალა? AI ლაბი აკეთებს, აპირებს რომ ეს განავითაროს და სადღაც ამ წელს გეგმა გვაქვს რომ ძალიან სერიოზული პროდუქტები შემოვიტანოთ ბაზარზე. Რას წარმოადგენს AI Lab-ი? ის თქვენი გუნდის შედარებით ახალი შვილობილი ბეიბი მიმართულება არის. როდის დაფუძნდა და რა მიზნით? შარშან დაფუძნდა, შარშან დავხურეთ აი წელი იმითი რომ პირველი პროტოტიპი შევქმნით, რომელიც აი მსგავსად მუშაობს როგორც ChatGPT მუშაობს, უბრალოდ შევიწროებულ დომეინში. მაგრამ ეს იყო იმისი გამამყარებელი დემო, რომ ყველაფერი გამოსვლადი არის. Ეხლა ეს წელი იქნება მასშტაბირებადობის წელი, სადაც უნდა დავხარჯოთ მეტი ფული, მეტი ინფრასტრუქტურა გვჭირდება, რაშიც ჯიტას ხარდაჭერით კარგ რაღაცებს ვაპირებთ. და აი გიგი რო საუბრობდა ეხლა AI ასოციაციის დირექტორი, მათი დახმარებითაც ესე ერთობლივი ძალებით ვაპირებთ, რომ ბევრი რაღაცა შევცვალოთ საქართველოში. ეს რაც ეხება AI Labs. თქვენ ახსენეთ პულსარი და ახსენეთ პულსარ AI-ის თბილისის ოფისი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ კომპანია წარმატებით თქვენ და თქვენმა პარტნიორებმა გაყიდეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში და მას ხავს ძალიან საინტერესო ინვესტორთა და თანამფლობელთა ჯგუფი, რას საქმიანობს პულსარ AI დღეს? რას წარმოადგენს მისი თბილისის ოფისი? და როგორ არის მან წარმოდგენილი ქართველი აქციონერები, ვინც სათავეში იდგნენ პულსარის შექმნისა 2017 წელს. 2017-დან კი. პულსარი ახლა ცნობილი არის როგორც იმპელი ამერიკაში, მთლიანად იმპელის მთელი შეთავაზებები დაფუძნებულია ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებულ განაწყვეტილებებზე, რის უკანაც დგას თბილისის ოფისი. და იზრდება ეს კომპანია გიჟივით, ძალიან დიდი კომპანია გახდა. და აქციონერებში არაფერი არ შეცვლილა ისეთი ჩვენი ძველი სტატუსია. კი, წინა წელს ჰქონდა რაუნდი, სადაც ახალი ინვესტორი შემოვიდა 100 მილიონი დოლარით. მაგრამ ამერიკის ბაზარზე მნიშვნელოვნად იზრდება. რაც ეხება საქართველოს ბაზარს, ჩვენი კომპანია ასევე არის Supernova, რომელიც ქართულ ბაზარზე AI გადაწყვეტილებებს თავაზობს კომპანიებს. დიდ ასორტიმენტს, ასე ვთქვათ, მაგრამ ახალი კომპანია, რომელიც დავაფუძნეთ, რომელსაც ქვია AI Lab, ის არის AI Lab აკეთებს უფრო ფუნდამენტურ კვლევას და აი ძირიდან ბოლომდე ქმნის პლატფორმას, რომელზეც შეიძლება მე უკვე დაშენდეს სხვა გადაწყვეტილებები, რომელსაც გამოიყენებს Supernova-ც, გამოიყენებს შეიძლება სხვა კომპანიებიც, იმისთვის რომ დაშენდეს ზევიდან ახალი ტიპის სერვისები და გადაწყვეტილებები, შეიძლება ეს იყოს სამხმარებელ სფეროში, ან შეიძლება ეს იყოს უკვე სწორად გაგიგეთ თუ არა, რომ თქვენ და თქვენი პარტნიორები 2024-ში საქმიანი საზოგადოების წინაშე საქართველოში და მთელ მსოფლიოში იქნებით წარმოდგენილი Pulsar AI-ის თბილისის ოფისის საოპერაციო მიმართულებით, რაც გრძელდება და არც გაჩერებულა და თემაშია კიდევ AI Lab და Supernova, რომლის ოპერირებას ახდენთ და თუ რაიმე გამოურჩევ, გთხოვთ დამემატოთ თქვენი გეგმებიდან 2024 წელს. კი, Supernova ემსახურება უკვე დიდი ხანია. Supernova ფაქტიურად არის ძველი ქართული პულსარი, რომელიც დარჩა საქართველოში და ქართულ კონტრაქტებზე მუშაობს. პულსარი, რომელიც ამერიკულ კომპანიაში დაინტეგრირდა, ეს უკვე ამერიკაშია, მაგრამ იმ ამერიკულ კომპანიას ოფისი აქვს თბილისში, სადაც 100-მდე ადამიანი მუშაობს. 100 თანამშრომელი ზაა? კი. და დაახლოებით, ანუ ქვეყანაში შემოგვაქვს მილიონზე მეტი $1 ყოველ წელს. ეს იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად ვაექსპორტებთ IT სერვისებს გარეთ, რაც ძალიან დიდი მზარდი სექტორია თავისთავად. მაგრამ ჯერ სექტორს არ ვიცი დავარქმევთ თუ ვერ დავარქმევთ, მაგრამ რო წარმოვიდგინოთ 3 წელიწადში მომავალში, ხომ იმხელა რევოლუციასთან გვაქვს საქმე, რომ ყველანაირი გადაწყვეტილება, რაც შეიძლება ოპერირებადი იყოს ნებისმიერ ბაზარზე, მათ შორის საქართველოში, იქნება დიდწილად დაფუძნებული AI ძირზე, პლატფორმაზე, რაც გულისხმობს გარკვეულწილად იმას, რომ ახალი ეკონომიკა იქნება, ახალი ეკონომიკური პლატფორმა, რომელზეც სრულიად ახლებული გადაწყვეტილებები დაშენდება და ეს ხდება ძალიან სწრაფად. Ჩვენ გვინდა რომ ფეხი აუწყოთ ამ ამბავს და არ იყოს ჩვენი ენა ბარიერი, პირიქით იყოს ენა ისეთნაირად წარმოდგენილი, რომ მაქსიმალურად თავსებადი იყოს ამ ახალ ტექნოლოგიასთან და ამის გაკეთებას ვცდილობთ წელს შარშან უკვე გავაკეთოთ, მაგრამ წელს უკვე მასშტაბირებადობის წელი იქნება. Წარმატებები. არ მოგვაკლოთ თქვენი სიახლეები, ზალგაჩიშილაძე, AI Lab-ის თანადამფუძნებელი, Pulsar AI-ის თანადამფუძნებელი, მან ბევრი საუბრა Supernova-ზე და მასთან საუბრის ვიდეო ვერსია სულ რამდენიმე წუთში BMG-ის მაყურებელი იხილავს. ზალს მადლობა ჩართვისთვის, მას წარმატებებს უსურვებ ყველა პროექტში, ზოგადად რაც დაიგეგმა და დაგეგმა, არანაკლებ წარმატებისთვის მიაღწიოს ამ გუნდს, როგორც Pulsar-ზე დადო შედეგი და მთელი საქართველოს ამითი გამორჩეულად ამაყი იყო.